პროგრამის დებატები და საჭირო ინფორმაცია, როგორ უნდა დავიწყოთ მკურნალობის კურსი, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ვალერი კვარაცხელია უპასუხებს მაესტროს შეკითხვებს. ბატონო ვალერი, საღამშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში, რამდენიმე დღეში უნდა გაფორმდეს ხელშეკრულება და შემდეგ დაიწყება ამ პროექტის განხორციელება. რამდენად დიდია პროცენტურად დაავადებულთა რიცხვი საქართველოში? მადლობთ, რომ მომეცა საშუალება. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენი ქვეყნისთვის და მიმაჩნია, რომ ეს ნამდვილად შეიძლება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ეს დღე, იმიტომ რომ ჩვენ დღეს აფრიკინზე ჯანმრთელობის მინისტრმა გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ ხელშეკრულება გაფორმდება 21 აპრილს და სულ რამოდენიმე დღეში შემდეგ დაიწყება ეს უპრეცედენტო პროგრამა, რომელიც ალბათ ნებისმიერი ქვეყანა იოცნებდა და ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ ჩვენ გვერდგვე წილი, რომ ჩვენ ვიყოთ ამ პროცესის მონაწილე. ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი პროექტია, თუმცა ბატონო ვალერ, დეტალები ალბათ უფრო საინტერესო მაყურებლისთვის. მაგალითად, ითქვა რომ 5000 ადამიანი შეძლებს მკურნალობას საწყის ეტაპზე. რა რაოდენობით შემოწმ მედიკამენტები პირველ ჯერზე და ეს 5000 ადამიანი როგორ აირჩევა, რა კრიტერიუმებით? კი ბატონო, თქვენ ალბათ ხართ ინფორმირებული იმ შესახებ, რომ 3 თვეა უკვე ჯანმრთელობის სამინისტროში მუშაობს კომისია, რომლის შემადგენლობაში არიან კლინიცისტები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ამერიკის CDC-ის წარმომადგენლები და ზუსტად ისინი ქმნიან ამ სამოქმედო, მოკლე სამოქმედო გეგმას, სადაც გაწერილი არის ყველა ნიუანსი, რაც ეხება სოფოსბოვირის მკურნალობას. ზუსტად ამ პროგრამაში არის გაწერილი, რომ ვინ იქნება ეს 5000 კაცი, რა იქნება კრიტერიუმი იმისთვის, რომ ჩაერთონ ისინი ამ პროგრამაში, და მინდა გითხრათ და ხმამაღლა კიდევ ერთხელ ამას ძალიან ხშირად ვამბობდა, განვაცხადო, რომ კრიტერიუმი ერთადერთი იქნება პაციენტის ღვიძლის მდგომარეობა და მისი საერთო მდგომარეობა. ესე პირველ რიგში ამ დახმარებას მიიღებენ, ამ წამალს მიიღებენ ის პაციენტები, რომლებიც არიან ძალიან მძიმე მდგომარეობაში, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვები ვერ მიიღებენ. ელიმინაცია ნიშნავს თვლიანად აღმოფხვრას ამ დაავადების და ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი ადამიანი, საქართველოს მოქალაქე, რომელიც არის ეგებატიტის ვირუსის მატარებელი, მიიღებს მკურნალობას გარკვეული პერიოდულობით. პირველ რიგში მძიმე დაავადებულები, შემდეგ კი სხვები. კი ბატონო, გავრცელება ამ დაავადების საქართველოში არის ძალიან მაღალი და სწორედ ეს გახდა ერთ-ერთი არგუმენტი, რის გამოც გილიადი სწორედ საქართველოსთან თანამშრომლობას დასთანხმდა. მე შევეცადე ინფორმაციის გადამოწმებას, თუმცა 2002 წლის შემდეგ ოფიციალური სტატისტიკა დაავადებულთა შესახებ არ არსებობს. რის მიხედვით ხელმძღვანელობთ, რომ ეს პროექტი განხორციელდეს და იყოს წარმატებული? ციფრი დაასახელეთ, 150-200,000, ეს მართალი ბრძანდებით არის საექსპერტო ციფრი, ზუსტი ციფრი არ არის, თუმცა დაახლოებით 15 დღეში დაიწყება ახალი გამოკვლევები, რომელიც თვენახრების განმავლობაში გაგრძელდება და მოგცენ საშუალებას თქვათ უკვე დაახლოებით ციფრი იმის შესახებ, თუ რამდენი ადამიანი არის დაავადებული საქართველოში ეგებატიტით. თქვენ ახსენეთ, რომ თავარი კრიტერიუმი იმისთვის, რომ გილიარდს ჩვენთვის მოეცა ეს პროექტი, იყო დაავადებულების რაოდენობა. ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო, მაგრამ არამარტო ეს, და არ იყო ეს ძირითადი და მთავარი იყო ის, რომ საქართველომ დაიწყო უპრეცედენტო პროგრამა ინტერფერონის მკურნალობა პატიმრების, ამის გარდა ძალიან პატარა ქვეყანა, რა თქმა უნდა, პატარა ქვეყანა და ჩვენი ხელისუფლების და მთავრობის პოლიტიკური ნება, რომ მიიღოს ელიმინაციის პროცესში მონაწილეობა. აი ეს მთავარი კომპონენტებია, რის გამოც ჩვენ გვერდგვე ეს ბედნიერება, რომ კონდეს საშუალება უკურნალოს ჩვენს თანამოქალაქეებს ეგებადიტი დაავადებას. გასაგებია, ბატონ ვალერ, რამდენადაც არის ცნობილი სრული კურსის ღირებულება? დაახლოებით 84,000 ამერიკული დოლარი არის დაფინანსება. ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი არის, თაც აინტერესებენ ეს ადამიანები, რომლებიც ამ დაავადებას ებრძვიან. მე ვიცი, რომ უფრო მეტი დეტალი გახდება სწორედ დოკუმენტის ხელმოწერის შემდეგ ცნობილი, რა ტიპის თანამონაწილეობას მიიღებს სახელმწიფო, მაგრამ ამ ეტაპზე რის თქმა შეგიძლიათ, რა იქნება ეს გაიგო? თქვა იმისი და გავიმეორო შემიძლია, რა თქვა დღეს ბატონმა მინისტრმა, რომ ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისთვის, მიუხედავად მისი სოციალური მდგომარეობისა, ეს მკურნალობა იქნება უკიდურესად ხელმისაწვდომი. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი საქართველოს მოქალაქე შეეძლებს იმკურნალოს ამ უნიკალური პრეპარატით. ეხლა ნუ მომთხოვ დეტალების დაზუსტებას, ბატონო, ხავს პარტნიორები ამ თემაში და სანამ ხელმოწერა არ მოხდება მანამდე ალბათ, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ხელმოწერამდე ვისაუბროთ ხელმოწერამდე დაინტერესებულ პირებს მიაწოდოთ ინფორმაცია და მიცეთ რჩევა. წამალი, რომელთაც მოხდება ადამიანების განკურნება. ამისათვის რა გზა უნდა გაიარო მან, იმიტომ რომ დღეს მინისტრმაც
თქვენც და თქვენმა კოლეგებმაც მიმართეთ დაავადებულ პირებს, რომ მოერიდეთ, გაუფრთხილდით საკუთარ ჯანმრთელობას, ვინაიდან თავის პროცედურები და რაღაც წესები აქვს ამ წამლის მოხმარებას და თუ არ იქნება გათვალისწინებული და დაცული, ღვიძლის გამოჯანმრთელება პრაქტიკულად შეუძლებელი შეგება. გეთანხმები, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მე კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო, რომ ზუსტად ამ წუთიდან, ამ წამიდან შეიძლება ურჩიოთ ამ დაავადებულებს, რომ დაიცვან ცხოვრების წესი, რომელიც აუცილებელია ცეგებატიტით დაავადებული ადამიანებისთვის. ეს არის ალკოგოლის საერთოდ არ მიღება და კვების გარკვეული რეჟიმი. Ну, იქნებიან, თქვა, იმის იმედზე, რომ ჩამოვა ეს წამალი, გვიმკურნალებენ კი ბატონო, ჩვენ უმკურნალებთ, მაგრამ ეს არნიშნავს, მკურნალობა არნიშნავს იმას, რომ ღვიძლის ფუნქცია მეორე დღესვე აღდგება. ამიტომ მას გარკვეული დრო ესაჭიროება და ამის გარდა მინდა დავამშვიდო ყველა, იმიტომ რომ გარკვეული აჟიოტაჟის ნიშნები არსებობს, რომ ამ მკურნალობას მიიღებს თითეული მოქალაქე, რომელიც არის დაავადებული ცეგებატიტით. კარგი, და ძალიან მოკლედ ჩვენ საუბრის დასასრულს, მკურნალობის ხელმისაწვდომობის პარალელურად პრევენციული რა ტიპის პრევენციული ღონისძიებები გატარდება, იმიტომ რომ რამდენადაც ცუცი გრძელვადიანი სტრატეგიის ერთი ნაწილი სწორედ პრევენციული ღონისძიებებია. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვყავს ზოგიერთი ქვეყნის გამოცდილება, სადაც მკურნალობა, მაგალითად ეგვიპტის, რომელიც დაიწყო ძალიან დიდი ხნის წინ და მიუხედავად ამისა იქ ვერ აღმოიფხვრა, გამომდინარე იქიდან, რომ არ იქნა გატარებული პარალელურად პრევენციული ზომები. ჩვენთან დაწყებულია, იცით, ეს აქცია Stop C, რომელშიც თქვენ ზებულობთ აქტიურ მონაწილეობას. გარკვეული პერიოდია მიმდინარეობდა მონიტორინგი სტომატოლოგიური კლინიკების, რომელიც დამთავრდა და ვთვლით, რომ ძალიან სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი იყო პრევენციის მიმართულებით. ეხლა მიმდინარეობს მონიტორინგი სილამაზის სალონების, ატუს სალონების, რომელიც მთავრდება თვის ბოლოს და ესი ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, იმიტომ რომ დაახლოებით 15 წლის განმავლობაში არავინ არ შესულა ამ დაქცევლებში და საერთოდ არ ვიცოდით რა ხდებოდა შიგნით. და გარკვეული ზომები ტარდება იგივე საავადმყოფოების ეზოიზმის მოწესრიგების და ინფექციასთან ბრძოლის კუთხით. მადლობა. მაჩვენებლები დღეს ძალიან კარგია და ვთვლით, რომ რაც გავაკეთეთ ეს სწორი იყო, თუმცა ეს არ არის ერთჯერადი აქცია და ეს პრევენციული ზომები გაგრძელდება მუდმივად. გამომდინარე იქიდან, რომ პრევენციის გარეშე ელიმინაციაზე ლაპარაკი წარმოუდგენელია. ჩვენ ერთის ხელით უნდა უმკურნალოთ ჩვენს პაციენტებს, რომლებიც დაავადებულები არიან და მეორის ხელით უნდა ვაკეთოთ პრევენცია, რომ არ მივიღოთ პაციენტების კიდე მეტი რაოდენობა. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ვალერი კვარაცხელი აპასუხობდა მაესტროს შეკითხვებს.